ამერიკის შეერთებული შტატები, საბერძნეთი, საფრანგეთი, ქართველი ემიგრანტების თბილისური გამოფენა ეროვნულ მუზეუმში. 6 მხატვრის 56 ნამუშევარი ერთ საგამოფენო სივრცეში მოექცა. ემიგრანტი მხატვრები საქართველოში ქართული დიასპორის დღეების ფარგლებში ჩამოვიდნენ. მოღვაწეობ ამერიკის შეერთებულ შტატებში. Калак Сиэтлში უკვე 22 წელია. ყველა ნამუშევარი, რომელიც კეთდება, ეს რაღაც ნაწილია ფატვის შინაგანის სამყაროს. მე მგონი რომ რაღაც იმდენს ვერდებ იმ ნამუშევარში, რომელიც რაღაც ამდით მე ჩავდო. ამიტომ ყოველთვის მაქ იმედი რომ მომავალ ნამუშევარს, რომელსაც გავაკეთებ, იმაში უფრო მეტ ჩავდე. და ეს გრძელდება, ჯავჭური რეაქცია ეს გრძელდება. 15 წელი ვიყავი საზღვარგარეთ წასული. კერძოდ საბერძნეთში ვიყავი ათენში. იქ მოგვაწეოდი რამოდენიმე გალერეაში. ცოტა პერიოდი მქონდა ამ გამოფენისთვის, ვიდრე მე როცა გამაგებინეს. თითქმის ერთი თვის უკა რა. ეგ იყო კარგი, რომ რამოდენიმე ნამუშევარი მქონდა დაწყებული. თორემ ამდენად ვერ მოვასწრებდი, რომ რაღაც ნამუშევრები ამდენი შემეგროვები. ნახატებით გაფორმებული სტენდები და მათზე ნახავად მისული დამთვალიერებლები. უცხო ქვეყნებში შექმნილ ქართველების ნამუშევრებს თანამემამულეები აფასებენ. საოცრად საინტერესო ნამუშევრებით არიან წარმოდგენილი როგორც ფერწერის ასევე გრაფიკის სახით და სასურველია რომ ასეთი მხატვრები საქართველოს დაუბრუნდნენ და ქართულ ხელოვნებაში თავისი მნიშვნელობა შეიტანონ. ქართული დიასპორის დღეები თბილისში 27 მაისს დაიწყო. მის ფარგლებში უკვე მოეწყო ემიგრაციის თემაზე შექმნილი ფილმების ჩვენება. დიასპორის სამინისტროს და ქართული კულტურული ურთიერთობათა ორგანიზაცია კოლხეთის თანამშრომლობის ერთა ორგანიზაციით ერთად დღეს გამოფენა. დახურვის დღეს გვექნება პოეზიის საღამო, სადაც მონაწილეობს ასევე ემიგრანტი. ქართული დიასპორის დღეები 29 მაისს გალა კონცერტით დაიხურება. მანამდე კი საქართველოს პარლამენტის ეროვნული ბიბლიოთეკის საგამოფენო დარბაზში დამთვალიერებლებს სხვადასხვა ქვეყნიდან ჩამოსული ქართველი მხატვრების ნამუშევრების გამოფენა უმასპინძლებს.